მეტი სიახლე, მეტი სასიამოვნო ურთიერთობა, მეტი კულტურა. რადიო იმედის ეთერშია რჩეულების სახალხო შოუ. რადიოზე მეტი. რადიოზე მეტი. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია ნიკოლოზ წულუკიძის ინტელექტუალური სამშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია კლინიკა სტატუსი. კლინიკა სტატუსი ფუნქციონირებას იწყებს ამბულატორიული მომსახურებით. პრიორიტეტი: პაციენტისადმი პერსონალური მიდგომა, თითოეულ პაციენტს პირადი მენეჯერი. მომსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2 11 40 40. კლინიკა სტატუსი. აგრძელებთ გადაცემას და მე მიხარია, რომ წინვალე ქართველი კინომცოდნე პროფესორი ქალბატონი ქეთი ტრაპაიძე არის ჩვენი სტუმარი, რომელიც ისაუბრებს სიყვარულის უნარზე, ასამბლეაზე ასეთი სახელწოდებით, რომელიც 10 ოქტომბერს ცხეთაში აიღებს სტარტს და მსოფლიო მიმართულებაა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ გადაწყვიტეს მისმა ორგანიზატორებმა, რომ ეს ყველაფერი ცხეთაში ჩატარებულიყო და ცხეთაში დაწყებულიყო. ჩემთვის უცნობი მიმართულება, სიყვარულის უნარი არ არის უცნობი, მაგრამ ასამბლეის მიცნა ცოტა კიდე უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, რას მოიაზრებს თავის თავში და რა მიმართულებით იქნება? ბატონო, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამას ყოველივეს, იმიტომ რომ ალექსანდრე და ნიკოლ გრატოვსკები ავტორები, რა თქმა უნდა, ყოველივე ამისი, ამ პროექტის და დელფინების საელჩოს დამფუძნებლები, რომლებიც მთელ მსოფლიოში მოგზაურობენ, ცნობილი მეცნიერები და მკვლევარები არიან. კანარის კუნძულებზე ცხოვრობენ. დიახ, საიდანაც ახერხებენ და მთელ მსოფლიოს უნაწილებენ ამ საოცარ ჰუმანურ სიყვარულს. მათ წლების განმავლობაში და ათწლეულების განმავლობაში უამრავი აღმოჩენა გააკეთეს, სხვათაშორის აი ამ მოგზაურობისას, როდესაც ჩვენს გარშემო არსებული სამყაროს შესწავლას მიუძღვნეს რაღაც პერიოდი, არაჩვეულებრივი და საოცარი ფაქტიც მოხდა მათ ბიოგრაფიაში. სწორედ ატლანტიდის თიხის ფურცლები, ოქროს ფირფიტები აღმოაჩინეს ერთ-ერთი ასეთი ექსპედიციისას და სწორედ ისინი არიან ყოველივე ამის წამომწყებნი. ამიტომ ეს მათი ჰუმანური აქცია მსოფლიოს დიდი ნაწილისთვის და მოაზროვნე ნაწილისთვის ცნობილია, იმიტომ რომ ყოველი ასეთი ასამბლეის მორიგი შეხვედრის ადგილის შემთხვევითი არ შეიძლება ხოლმე რო იყოს. ეს წყვილი დიდი ხანია თვლის და ამას აქვს, რა თქმა უნდა, თავისი საფუძველი თავისთავად. დიდი ხანია სამართლიანად თვლის, რომ ყველაფერი, რაც კი კაცობრიობამ აკეთა სიყვარულის სახელით და ბუნებრივია, ეს ყველაფერი ქმნიდა და ამაში ახალი არაფერი არ არის, მაგრამ თავისთავად ჩვენი ზოგადად კაცობრიობის უგუნურება ყოველთვის ეჯახება კედელს ნიკა, რომელსაც ჭირდება არათუ გახსნა და გაშლა, არამედ იმას ყველაფერს, რაც კაცობრიობა მომის სახელით აკეთა თავის დროზე, ამას ყველაფერს ალბათ რაღაც ზღვარი აქვს კიდევ. და ვინაიდან ჩვენ და დედამიწა, მე ვიტყვი ამ ფრაზას აუცილებლად, იმიტომ რომ აქ ერთ-ერთი მეცნიერის მოსაზრება ერთგვარ სლოგანად ჟღერდა ხოლმე მათ კვლევებში: ჩვენ და დედამიწა ერთი ორგანიზმი ვართ. და სწორედ აქედან გამომდინარე ყველაფერი, რაც ჩვენს გარშემოა, ხო, წყალი, სივრცე, ბუნება, ცხოველები, ადამიანები, ყველაფერი ეს თხოულობს სხვაგვარ კვლევას, სხვაგვარ ხედვას, სხვა სიარულს დედამიწის გადარჩენისკენ, სხვა ჰუმანურ საწყის. ამიტომ დაერქვა ამ ასამბლეას, რომელსაც ამჯერად ცხეთაში ატარებენ ისინი, სიყვარულის უნარი. და პრიზი სწორედ ასეთია. ძალიან საინტერესოა ეს პრიზი. მე ხო არ მოუყვები მის შემადგენელს, იმიტომ რომ ეს სიურპრიზია და დამიჯერეთ, რომ ნამდვილად ძალზე დახვეწილი მოვლენაა, რომელსაც ქართველი დამთვალიერებელი მაყურებელი, იმიტომ რომ ორივე ეყოლება ამ ღონისძიებას, იხილავს. და გარდა ამისა, თავიდანვე ვიტყვი, რომ აი მაგალითად პანდემიის დაწყებამდე ეს ასამბლეა იმართებოდა სხვადასხვა ქვეყნებში, ჩატარდა დელფოსში და ძალიან საინტერესო შედეგი დაიდო მაშინიც. სამი თვით ადრე ითქვა მაგალითად ბევრი მეცნიერის და ბევრი მკვლევარის მხრიდან, სწორედ იქ მოხსენებებში და აი ამ დებატებში, რომელიც ცოცხლად იმართებოდა, სწორედ იქ ითქვა, რომ აუცილებლად მოხდება რაღაც, რაც კაცობრიობას დაფიქრების შანსს მისცემს, განსაცდელი, რომელიც მას რაღაც ეტაპზე მისცემს დროს იმისთვის, რომ დაინახოს საკუთარი თავი. მე ახლა უბრალოდ ვთქვები ამას და თავისთავად ამას ყველაფერს მეცნიერული საფუძველი ქონდა. აი, ღირებული სწორედ ამითია. ოღონდ ეს ყველაფერი ერთიანდება ხელოვნებასთან.
ეს ერთგვარი პოლიგამია, რა თქმა უნდა, პოლიგამია ოღონდ სწორად გამიგეთ, იმ მიმართულებით, რომელიც მოიცავს და შეიცავს და ითვისებს აბსოლუტურად ყველაფერს, რაც ხელოვნებისაგან შეიძლება მე დათქვა რომ ამოვიღოთ. და ამ შემთხვევაში ასამბლეის სტუმრები არიან ყოველთვის ცნობილი მუსიკოსები, ცნობილი, ძალზე ცნობილი მოცეკვავეები და ქორეოგრაფები, ხელოვანები, მომღერლები ქართული მხრიდან, ბევრი ქვეყნიდან. მე შემიძლია მაგალითად დავასახელო რიშარ გალიანო, თუნდაც ყველასთვის ცნობილი აკორდეონის ოსტატი მაესტრო, რომელიც ჩამოვა მცხეთაში სწორედ ამისთვის და მის მეგობრებთან პანდემში შექმნის გასაოცარ ხელოვნებას, აი საღამოს, რომელიც გამართება მცხეთაში მაგალითად 13-ში. პაბლო ვერონი, ტანგოს მაესტრო, რომელიც ჩამოვა და სხვათა შორის ეს არ იქნება მხოლოდ ტანგოს, ასე ვთქვათ, საკონცერტო ჩვენება და წარდგენა მაყურებლისთვის, ეს იქნება ერთგვარი ინტერაქტიული საღამო, რომელშიც ჩვენ კიდევ ბევრი სიურპრიზი გვაქვს და რომელშიც აუცილებლად თანადამსწრენი სხვადასხვაგვარ მონაწილეობას მიიღებენ. ეს იქნება უცნობი ლაბირინთი, საიდანაც ადამიანს სიყვარული ამოიყვანს და მასში მონაწილეების საკუთარი სანუკვარი სურვილის ჩათქმას და მის გაცხადებას მოახდენენ სამყაროსადმი. ოღონდ ამისთვის მცხეთაში რასაკვირველია, ადგილია შერჩეული რამოდენიმე ლოკაცია, კი ბატონო, სადაც ეს ყველაფერი მოხდება და სადაც აი მისტიციზმს და გასაოცარ შინაგან ენერგეტიკას, რომელსაც აძლევს ეს ორგანიზაცია, თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად აძლევს აი ამ თავისი აქტივობებით ადამიანებს, თავისი ფინალი ექნება, რა თქმა უნდა. მცხეთობის დღესასწაულის პარალელში და მცხეთობის დღესასწაულთან პარალელში იმართება, ანუ პარალელურ რეჟიმში ეს ყველაფერი, ვინაიდან რა თქმა უნდა მერია გვეხმარება ჩვენ და თავისთავად მისი ეგიდით და მისი ხელშეწყობით ხდება ყოველივე ეს. ისინი ძალიან საინტერესო პოზიციიდან მიუდგნენ ყოველივე ამას და მართალი გითხრათ, მცხეთა გახლდათ ის ადგილი, საიდანაც დაინახა სხვათა შორის მერიამ და საიდან ძალიან ბევრმა ადამიანმა დაინახა, აი სრულფასოვნად დაინახა, რას წარმოადგენს აი ამგვარი ინიციატივა. თავისთავად ის ფაქტი, რომ საქართველო და კერძოდ მცხეთა მეწეღანაც ვახსენე შეირჩა ყოველივე ამისთვის, არ შეიძლება იყოს შემთხვევითი, იმიტომ რომ სამყაროს, მოდით ესე ხმამაღლა ვიტყვი, მაგრამ მაინც სამყაროს არ თუ გადარჩენის, არამედ სამყაროს სულიერების საწყისია, ხო ჩვენ ხომ ვიცით ყველაფერი ის და ყველა ის სიწმინდე, რაც ჩვენ გვაქვს, ოღონდ ხელუხლებელი, დაცული, საოცარი ენერგეტიკის მატარებელი, დამერწმუნებით ალბათ, ხომ? გარდა იმისა, რომ ეს არის ადგილი, სადაც გალაგებულია ჩვენი ისტორიული ძეგლები, მხოლოდ ამას არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა კი ნამდვილად აი ეს მისტიური სამკუთხედიც იქ იკვრება და აი ლოკაციაზე ძალიან საინტერესო ხედი იშლება. არა მხოლოდ ამიტომ, არამედ კიდევ იმიტომ, რომ ეს იყო უძველესი კულტურის საწყისი. ძალიან საინტერესო და მისტიური ენერგიის საწყისი, საიდანაც ადამიანები ხედავდნენ საკუთარ თავს, საკუთარ თავთან დაბრუნება, ability of love, სიყვარულის უნარი, პრიზი, რომელიც გაიცემა, ეს საკუთარი საწყისის აღმოჩენას ნიშნავს, რაც ალბათ ყველაზე მძიმეა და ყველაზე რთულია თანამედროვე ადამიანისთვის, იმიტომ რომ ვიხვიჭით ჩვენ ყველანი, რომ მივახციოთ და გავიჩნოთ, თუ იქნება ამის შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, და ადამიანი მიუახლოვდება თავის პირვანდელ საწყისს, ეს მასში ასე ვთქვათ პირველქმნილი მშვენიერების უნარსა, კი ბატონო, ნამდვილად. ქეთი, ძალიან დიდი მის შეხატოვნად საუბრობდი, რომ რაღაცა ძიება დავიწყე მე. წარმატება მინდა გისურვოთ და ყოველთვის სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა ნებისმიერ თემაზე და გალბატონი ქეთი ტრაპაიძე, კინომცოდნე პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი. მე ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. ნახვამდის.